ზუსტად 5 წუთის წინ მოვედი დარბაზიდან, ჯიმიდან. შევიარე კონბინიში, სადაც აი ესეთი რაღაცა დამჭდა. ისე ვისაც გიყვართ, პატარა ლუფი. ეს არის ჩიფსები. ხო და ვიფიქრე, გავსინჯავ მეთქი. ეს ამისა დაახლოებით 2 ლარი, საკმაოდ ძვირი. ჩიფსები ზოგადად საკმაოდ ძვირი აქვს. ბევრი რო აღარ ვილაპარაკო, გავსინჯოთ. ჩვეულებრივი შემწვარი კარტოფილის სუნი. ბევრს ვერ შევჭამ, მაგრამ კიდე ერთი ცალი. დამწვარს ვცდი, იმიტომ რომ დამწვარი მიყვარს ზოგადად. აი. მხოლოდ და მხოლოდ შეფუთვა. აბსოლუტურად არაფერს გემო არ აქვს. 10-დან 4. წავედი დავიძინო.